მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ შესანიშნავი ნაწარმოები ჯო ჰოლდემანის მარადიული ომი, რომელიც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. ავტორი თავად გახლავთ ვიეტნამის ომის ვეტერანი. შესაბამისად მისი ისტორია რაღაცა გაგებით პირადი გამოცდილებებია, რომელიც ალეგორიულად გადმოცემულია უკვე საიენს ფიქშნში. სხვათაშორის ამ რომანის გამოცემას თავისი რთულები ჰქონდა, რადგან 80-იან წლების ამერიკაში ძალიან ბევრი იყო ცენზურა. ამიტომ დიდი ხანი ეს რომანი არ იბეჭდებოდა. დღეს კი ეს ყველაფერი წარსულს ჩაბარდა, რომანს მოპოვებული აქვს ყველაზე პრესტიჟული პრემიები, იუგო, ლოკუსი, და ძალიან საინტერესო კომენტარს გვთავაზობს ომის თემაზე, მომავლის თემაზე. ისე რომ ჩემი რეკომენდაცია აუცილებლად წაიკითხოთ. რომანის მთავარი გმირი არის უილიამ მანგელა, რომელიც გახლავთ ვიეტნამის ომის პაციფისტების შვილი და მოვლენები იწყება 1997 წლიდან, ვიეტნამის ომი უკვე მოხდა. და კაცობრიობა აღმოაჩინა კოლაფსარული ნახტომების ტექნოლოგია, გაიჭრა შორს კოსმოსში და სამწუხაროდ შეეჯახა სხვა ცივილიზაციას, კურუელთა ცივილიზაციას, და პირველი კოლონიზატორული ხომალდი დაიკარგა, დაიმსხვრა. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ბრძოლა ორ რასას შორის. ჯო ჰოლდემანი გვთავაზობს ძალიან საინტერესო კომენტარს საზოგადოების შესახებ. ეს არის ნაწარმოები, რომელშიც ერთიანად თავმოყრილია როგორც სამეცნიერო კონცეფციები, ასევე სოციოლოგიური კონცეფციები და პლუს წარმოდგენილია რომანტიკული ხაზიც, სასიყვარულო ხაზიც. ну ერთგვარად ყველაფერია ციკში და ყველაფრით არის სავსე. თქვენ ვერ იგრძნობთ რაიმე დანაკლს. ნაწარმოებში ძალიან საინტერესო ტექნოლოგიებია აღწერილი, იმიტომ რომ აქ არის დროის პარადოქსი. მარადიული ომი მიმდინარეობს 1000 წლის მანძილზე და ჩვენი მთავარი გმირი უილიამ მანდელა არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც აი ამ ომს თავიდან ბოლომდე გადაიტანს. იმიტომ რომ კოლაფსარული ნახტომები ეს არის ტელეპორტაციული ტექნოლოგია და თუ კი ადამიანისთვის დრო გადის ბიოლოგიური საათით, დედამიწაზე დრო გადის ფარდობითობის თეორიის მიხედვით, შესაბამისად სხვაობები არის საუკუნეები. ომებიც ერთგვარ აი ამ დროის პარადოქსებს მოიცავს. თუ კი დაუშვათ თქვენ შეუდიეთ ტაურიელთა იგივე კურუელთა ხომალდს, ეს არნიშნავს კიდევ ომის დასასრულს, სწორედ ასე შეცდნენ თავდაპირველად ჩვენი მთავარი გმირები, იმიტომ რომ შეიძლება წარსულიდან, უფრო სწორედ მომავლიდან დაგეციოთ ხომალდი, რომელსაც უკვე უკეთესი ტექნოლოგიები აქვს, გამოტანილი აქვს დასკვნები მარცხის შესახებ და შესაბამისად საკმაოდ სავალალოდ შეიძლება დასრულდეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო მომენტები არის თვითონ საზოგადოების, ასე ვთქვათ, კრიტიკაზე. ესე იგი, ჯო ჰოლდემანი გვთავაზობს გენდერული თანასწორობის თემას. პირველად იწვრთნა პლანეტა ხარონზე მიმდინარეობს ისე, რომ ქალები და მამაკაცი ჯარისკაცები ერთად არიან, მათ შორის მოუწესრიგებელი სექსუალური ურთიერთობებია. მაგრამ შემდეგ, როდესაც ის ბრუნდება უკვე დედამიწაზე, დედამიწაზე დიდი დრო არ იყო გასული, რეალობა ცოტა ალტერნატიული ხდება. ერთგვარად პოპულარული კი არა და გაეროს მიერ ასე ვთქვათ პედალირებული არის ჰომოსექსუალიზმის გენდერული პარადიგმა და ჰომოსექსუალიზმი ძალიან პოპულარული ხდება და ჩვენი მთავარი გმირი ჰეტეროსექსუალია, ის რაღაცა გაგები ჩვენთან ერთად გადაიტანს იმ ფობიებს, რაც ჰომოსექსუალის ახასიათებს. საგულისხმოა ის, რომ პლანეტა დედამიწა, მიუხედავად იმისა, რომ კოსმოსშია გაჭრილი და
აი ესეთ გალაქტიკური მასშტაბის ომს აწარმოებს, ჩაფრულია ძალიან რთულ ეკონომიკურ პრობლემებში, სადაც ძირითადი ვალუტა არის კალორიები, საკვები კალორიები და დედამიწა მუდმივ რაღაცა კრიმინალში, რაღაცა ასეთ პრობლემებში მოცული, თუმცა ქეისის უნდა აღინიშნოს, რომ გადალახული არის სწორედ ის ნაციონალიზმის საკითხი, იმიტომ რომ კოსმოსმა ეს უნდა მოიტანოს, მართალიც არის. უაღრესად საინტერესო არის თვითონ ტექნოლოგიები კოსმოსში მოგზაურობის, იმიტომ რომ ეს არ არის ესეთი მარტივი, ასე თქვათ, მოგზაურობა, სადაც ადამიანი დაისვენებს გაერთობა ფანტასტიკური ხედებით, კოლოფსარული ნახტომები 25G დატვირთვას ითხოვს და ეკიპაჟის წევრები იძულებულნი არიან, რომ რაღაც ჟელესებრ საწოლ კამერებში შეაფარონ თავი, რომ გადაიტანონ ესეთი დატვირთვა და ხშირად ესეთი დატვირთვა ხდება გარდაცვალების მიზეზიც, იმიტომ რომ შეიძლება მთლიანად უნდა მოგერგოს ზუსტად თელტანზე, არის ესეთი მომენტები, რომ ესეთი შეცდომებიც მოუვა და ძალიან საინტერესო ეპიზოდებია. მოკლედ აღწერილია ძალიან მაგრად ლოკაციები, პლანეტარული ლოკაციები, პლანეტა ქარონი, ეს არის პირველადია გაცნობა რაღაცა ახალი პლანეტარული ეკოსისტემის, სადაც ჩვენ ვეცნობით სკაფანდრებში ბრძოლის ხელოვნებას და სხვა მრავალ ესეთ სირთულებს, რომელიც ამასთანავე დაკავშირებული პირველი მსხვერპლი, პირველი ომი კურუელებთან და კურუელთა პირველი ასე ვთქვათ კოლონიზატორული პლანეტა და ახლობით როგორ გამოიყურებიან, ანუ ჩვენი მოწინააღმდეგერასა და აი ეს პირველი ომის პროპაგანდა და პირველი ომის ასე თქვათ მეთოდოლოგიას, ფრიად საინტერესო და ფრიად უცნაური აქ ნამდვილად იგრძნობთ რაღაცა ძალიან საინტერესო მესიჯს ომთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ჰიპნოზური ტექნოლოგიაც არის ჯარისკაცებზე, რომელიც აიძულებს აი ჯარისკაცს გამოეთიშოს საერთოდ საკუთარ პიროვნებას, ტოლერანტიზმის გრძნობას და ესე უწყალოდ მოქმედებს ბრძოლის ველს. სხვა მრავალი ასე თქვა ლოკაციებიც არის აღწერილი, რომელიც უაღრესად საინტერესოა, პლანეტას ზეცა ერთგვარი სამოთხე, სადაც ჩვენი მთავარი გმირები დაშავდებიან ერთ-ერთი ასე თქვა ბრძოლის დროს და იქ მეგრანს რეაბილიტაციის პროცესი, კიდურების რეაბილიტაციის პროცესი და კიდევ ნადირობა ზღვის მონსტრზე, მოკლედ ძალიან საინტერესო. მაინც ყველაზე წარმტაცი ჩემი აზრით კიდევ აი ამ ნაწარმოებში არის ერთგვარი სასიყვარულო ხასი. მერი გეი პოტერსა და უილიამ მანდელას შორის. უაღრესად საინტერესო. ჯერ ერთი რომ სასიყვარულო ეპიზოდი ძალიან ლამაზად არის გაშლილი, შემდეგ კი ფინალი ისეთი აქვს. თქვენ გაიწუნოთ, თუმცა სენსაში აიხედოთ, წაიოცნებოთ და ფრთხილად დახურვით. მაგრამ ძალიან მაგრად სულა. ბატალური სცენები არანორმალურად მოგან. დაწყებული ატომური ბომბებიდან დასრულებული 1000 მეგავატიან ლაზერებამდე და შემდეგ შუბები, ხმები, მოკლედ ყველაფერი ძალიან კარგად და გასაგებად არის ახსნილი. და მოკლედ ძალიან მაგარი ისტორია. ძალიან მაგარი ციგნია ომის თემაზე, ომის საშინელებაზე, უამრავი ალეგორიით და ფრიად განსხვავებული ისტორიით. სხვათა შორის ეს ციგნი ალბათ მომავალში გახდება ჰიტი. ეს არის ჯერ მხოლოდ science fiction-ის გურმანებისთვის, ხო ჯერ? მაგრამ ნაწარმოებს ხელი მოკიდა ისეთმა რეჟისორმა, როგორიც არის რიდლი სკოტი. და ის ელოდება 25 წლიან ვადას, თუმცა საავტორო უფლებები გახდება თავისუფალი და არის კონკრეტულ სცენარზე უკვე მუშაობას, შესაძლოა ეს შედევრი დიდი მაესტროს ხელით დაიკრაფტოს და ძალიან მაგარი რაღაცა რომანი მიიღოთ, ძალიან მაგარი კინოპროდუქციაც მიიღოთ. რა თქმა უნდა წაადგება თვითონ ავტორსაც, ჯო ჰოლდემანი რა თქმა უნდა არ არის წინააღმდეგი ეკრანიზაციის, მაგრამ აქ ძალიან ბევრი მოქმედი პირია ჩართული, მოკლედ დრო არის საჭირო, ხარისხს კი დრო ჭირდება. მოკლედ ჩემი რეკომენდაცია მარადიულობს,
ძალიან მაგარი ციგნი. გაერთობით ისიამოვნებ, დაგაფიქრებთ და წაგიყვანთ პარალელურ ისტორიაში, რომელშიც განვითარებულია პარალელური კაცობრიობის ისტორია და როგორ შეიძლება კიდევ კაცობრიობა განვითარდეს ამ საკითხებსაც ალბათ მოგიწევთ ფიქრი. მოკლედ ჩემი რეკომენდაცია მარადიულ ომს, მეტი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, გამოიწერეთ ჩემი არქივი.